ძალიან საინტერესო სტუმრები გვყავს დღეს. ინა ინარიძე, მსოფლიო ექიმების საფრანგეთი და მაია ბუწაშვილი, ექიმი, ინფექციონისტი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი არიან დღეს ჩვენი სტუმრები. დღეს 28 ივლისია და ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის გადაწყვეტილებით 28 ივლისი ჰეპატიტის მსოფლიო დღედ არის გამოცხადებული და სწორედ ეს გახლავთ ძვირფასო რადიო მსმენელებო ჩვენი სტუმრების ვიზიტის მიზეზი. ვისაუბროთ ამ ძალიან მძიმე თემაზე, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდით და გვესტუმრეთ დღეს სტუდიაში, მით უმეტეს დღეს, რადგან ვიცი რომ თქვენ მონაწილეობთ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, ბევრი ღონისძიება დაგეგმილი, საგანგებო შეხვედრები, ამაზეც ვისაუბროთ, ანუ კამპანიაში რა შედის. თქვენ ძალიან დიდხანს ემზადებოდეთ ამისთვის. მაგრამ მანამდე მოდი ვთქვათ, აი რა პრობლემები არსებობს ამ სფეროში. საქართველოში 200,000 ადამიანია დღეს ჰეპატიტით დაავადებული, არა? რა არის ასეთი ფართო გავრცელების მიზეზი? მოდი ამით დავიწყოთ. მაიკო, გისმენთ. მაია ბუწაშვილი შეგახსენებთ. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. სამწუხაროდ საქართველო არის ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანა ჰეპატიტის გავრცელების მხრივ მსოფლიოში და ჩამოურჩებით მხოლოდ ეგვიპტეს, პაკისტანს და რამდენიმე ასეთ ქვეყანას გავრცელება არის. ეს ლიდერობა როგორ მოვახერხეთ? აი თუ შეიძლება რომ ეს გითხრათ. ამის გავრცელების გზა არის ძირითადად ინექციური ნარკოტიკების მოხმარება, მაგრამ ძალიან სამწუხაროა, რომ ადამიანების დიდი ნაწილი ინფიცირდება სამედიცინო დაწესებულებებში, ანუ ეგრეთ წოდებული სისხლისმიერი გადაცემით და ჯერ კიდევ ჩვენი სამედიცინო დაწესებულებები ამ მხრივ სამწუხაროდ რისკ ფაქტორს წარმოადგენს. დიახ. ანუ ჯერჯერობით ვერ ვისაუბროთ ჩვენ იმაზე, რომ თქვა მეტნაკლებად დაცული არის საზოგადოება რა, იმისგან რომ ესე სულად შემთხვევით არ შეეყაროს ეს სენი. არა, რა თქმა უნდა, ჩვენ არავინ არ ვართ დაცულნი საქართველოში ამ დაავადებისგან. გარკვეული ნაბიჯები იდგმება ეგრეთ წოდებული ინფექციური კონტროლის გასამყაცრებლად სამედიცინო დაწესებულებებში, მაგრამ ჯერ კიდევ ეს შორს არის იმისგან, რაც უნდა იყოს. ეს დავამატებთ, ეს სიტუაცია საკმაოდ მძიმეა, თან ართულებს ამას ის, რომ არ აქვს ზუსტი მონაცემი, ჩვენ ვლაპარაკობთ 200,000 ადამიანზე, რომელიც არის ინფიცირებული დღეს, მაგრამ ეს არის ძალიან ძველი, საკმაოდ ძალიან დიდი მადლობა ამის დაზუსტებისთვის, დიახ. რომელსაც როდინდელია, აი ეს ბოლოს როდის ჰქონდა ეს მონაცემი? 2002 წლის. 2002 წლის, ღმერთო ჩემო, ესე იგი ეხლა შეიძლება სხვა სურათია საქართველოში. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩატარდეს ეპიდემიოლოგიური კვლევა, იმის დასამტკიცებლად ზუსტად ვიცოდეთ ის რიცხვი და ციფრი ადამიანებისა თუ რამდენი ადამიანი არის ზუსტად და ნამდვილად ინფიცირებული, რომ შესაბამისად დაგეგმოს მე სახელმწიფომ ის სტრატეგია, რომელიც აუცილებელია და რომელიც ქვეყნისთვის არის ცოცხლად, ამიტომ ჩვენ საქმე გვაქვს მართლაც საზოგადოებრივ ჯანდაცვის პრობლემასთან და არა რაღაც ერთ ნამდვილად. მით უმეტეს ალბათ რაღაც სტატისტიკური მონაცემები, კვლევა არის აუცილებელი, რომ ეს პროპორციაც ვიცოდეთ, ხო? თქვათ, აი ასე როგორ შეიძლება რომ გაუფრთხილებლობით თქვათ და ელემენტარულად კვილის ექიმთან მისვლით და ან მანიკიურის გაკეთებისას რა პროცენტია ვინც ამ გზით ავადდება? სტრატეგიის დაგეგმვისას ალბათ ესეც მნიშვნელოვანია რა. ძალიან მნიშვნელოვანია და სწორედაც მაგიტომ ჩვენი კამპანია უკვე მეოთხე წელია ჩვენ მუშაობთ ამ თემაზე, არასამთავრობო ორგანიზაციები და ეს თემა თითქოს გავაცოცხლეთ და გამოვიტანეთ საზოგადოების სამსჯავროზე. აქამდე თუ 4 წლის წინ საკმაოდ ტაბუირებული თემა იყო და არავინ არ საუბრობდა ამ თემაზე, დღეს უკვე საზოგადოების ცნობიერება ამაღლებულია და უკვე ვახერხებთ იმას, რომ ადამიანებმა იცოდნენ დაავადების შესახებ, ადამიანებმა ილაპარაკონ, წავიდნენ და მოახერხონ ტესტირება და გაიგონ საკუთარი სტატუსი, რომ მე შესაბამისად მოახდინონ მათ ირგვლივ მყოფი ადამიანების დაცვა, იმისაგან რომ არ მოხდეს კიდევ უფრო მეტად გავრცელება ისეთ სიტუაციაში, როგორც აბსოლუტურად გეთანხმები, ძალიან დიდი იყო როლი არასამთავრობო ორგანიზაციების და კონკრეტულად თქვენიც ვინც ახლა ჩვენთან სტუდიაშია, მე მსმენელს მინდა შევახსენო, რომ შეუძლია რომ დარეკო სტუდიაში, ალბათ ძალიან ბევრს აღელვებს ეს თემა 2998327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი და აი გაისმა კიდეც პირველი ზარი. მე ველოდი ასეთ აქტიურობას, ბუნებრივია, რომ ეს ადამიანებს ძალიან აღელვებთ. დიახ, მსმენელია ხაზზე და მოусმინოთ, აბა გისმენთ ბატონო? ალო? გამარჯობა. დიახ, გისმენთ ჩემო ბატონო. მე ესეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან, რომ
კერძოდ ის რაც 2002 წლის ჩათვლით იყო, მე მგონია ეს სამართლინო იქიდან გამომდინარე, რომ 9 წლის განმავლობაში ამ ძიმე დიქტატურული სიტუაციის დროს არ ტარდებოდა როგორც იძახიან სპეციალურად ამ პრობლემის გამოკვლევა, იმიტომ რომ ამ პრობლემის მასშტაბებელი და დონორი იყო როგორც იძახიან პენიტენციალური სისტემა. საიდანაც თითქმის ყოველი მესამე გამოდიოდა ამ პრაქტიკულად დაავადების მქონე პიროვნება, რომელიც პრაქტიკულად ცოტა რაღაცნაირად შეღავათით მაინც ცხოვრობდა, იმიტომ რომ მათ უწევდათ გასვლა როგორც თქვენ ციხის სამართლოებში და მაინტერესებს თქვენ მსურველებისგან ის რომ ეხლა იძახიან რომ ჯამლების გაიაფება გადაიდო იმიტომ რომ ძალიან დიდი თანხა შეიძლება ამ როგორც იძახიან დაავადების კურნალობა და პრაქტიკულად სახელმწიფომ ეს კურნალობა გაიაფა იმის ხარჯზე რომ პრაქტიკულად მოსახლეობა ხდება დონარი ამ პრობლემის თავიდან მოშორებისა. რამდენად მართალია ეს და ვინ უნდა გააკეთოს მაგალითად აღწერა დღესდღეობით და ხო ხდება, იმიტომ არაკეთებენ რომ ეს 9 წლიანი დიქტატურული პერიოდი დაიმალოს თუ რამდენად მავნე და მავნებელი იყო და დამაზიანებელი საქართველოს მოსახლეობისთვის, რომელმაც არაერთი პრობლემა გამოიწვია ადამიანების სიკვდილების გარდა მათი ტოტალური დაავადებაც კი, რომელიც ეხებოდა C ჰეპატიტს. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ეს მოსაზრებაც იყო და შეკითხვაც მოსაზრების ნაწილს რაც შეეხება მართლაც ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის სწორედ როცა ჩვენ გავრცელებაზე ვსაუბრობთ პენიტენციალური სისტემა, მაგრამ მოდი ხა ჯერ კითხვას ვუპასუხოთ თუ შეიძლება, ხო? ხელმისაწვდომობა, ის რაც დღეს ჩვენი მთავარი სალაპარაკო თემა არის, სწორედ ეს დასვა მსმენელმა, ბუნებრივია რომ უპირველესად ეს აინტერესებთ. რა ღირს ეხლა რამდენად მართლაც ხელმისაწვდომია და მე ვილაპარაკოთ აუცილებლად იმაზეც, რომ ამ ბოლო ხანში ძალიან ბევრი ბოლო ხანში რა ის სულ ბოლო ხანს, აი მართლაც რომ თქვენი აქტიურობით და ღია საზოგადოება საქართველოს იყო ძალიან ჩართული ამაში და ბევრი გაკეთდა. დიახ, თუ შეიძლება რომ უპასუხოთ ჩვენს მსმენელს. ინა თუ მაია? კი ბატონო, მაია ბუწაშვილი გპასუხობთ. დიახ, ჯერჯერ მინდა ვთქვა რაც შეეხება პენიტენციალურ სისტემას, მართალია ვეთანხმები მსმენელს, რომ სამწუხარო რეალობაა ის, რომ პენიტენციურ სისტემაში ყოფთა შორის C ჰეპატიტის გავრცელება ძალიან მაღალია, ბევრად აღემატება სამოქალაქო სექტორში მყოფებში გავრცელებას C ჰეპატიტის, თუმცა ეს ზოგადად საქართველოს პრობლემა არ არის მხოლოდ. საერთოდ ყველა ქვეყნის სტატისტიკით ესეა, რომ ზოგად მოსახლეობაში გავრცელებას დაახლოებით 2-3-ჯერ აღემატება პენიტენციალურ სისტემაში გავრცელება და გასაგები მიზეზების გამო, იმიტომ რომ რისკის ფაქტორების მტარებლები არიან უფრო აქ მყოფი ადამიანები. და მართლაც ძალიან მაღალია გავრცელება პენიტენციალურ სისტემაში, სწორედ ამიტომ შეიქმნა ის პროგრამა, რომელიც ახლა მუშაობს, ანუ ეს არის სახელმწიფო აფინანსებს სრულად პენიტენციურ სისტემაში ყოფი C ჰეპატიტის მქონე ადამიანების მკურნალობას. ეს პროგრამა დაწყებულია უკვე, მასიურად ჩატარდა სკრინინგი, ანუ გამოკვლევა და შეირჩა იმ ადამიანთა ჯგუფი, რომელთაც ჭირდებათ უკვე მკურნალობა და მკურნალობა მათში უკვე დაწყებულია და პირველი შედეგები საკმაოდ კარგია. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ახლა ზუსტად 1 წუთით შეგაწყვეტინებთ ახალ ამბებს შევატყობინებთ ჩვენ მსმენელს და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი პროგრამა რას ითვალისწინებს მათთვის, ვინც ციხეში არ არის. დანარჩენი საზოგადოებისთვის ახალი ამბები რადიო თავისუფლების ეთერში. და ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას ძალიან მწვავე და ძალიან მღელვარე თემაზე. დღეს 28 ივლისია, ჰეპატიტის მსოფლიო დღე. და ჩვენი სტუმრები არიან ინა ინარიძე, მსოფლიო ექიმების საფრანგეთი და მაია ბუწაშვილი, ექიმი ინფექციონისტი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი. ჩვენი ტელეფონი კი სტუდიაში გახავთ 2-997-327. დიახ, მაია, თქვენ განაგრძეთ, ჯერ თუ შეიძლება დაასრულეთ ჩვენი მსმენელის კითხვა მთავარი შემდგომი იყო ის თუ რა ღირს ახლა გაიაფთაო და რამდენად გაიაფთაო და რას ნიშნავს ეს გაიაფება, ხო, რის ხარჯზე მოხდა გაიაფება, ესეც აინტერესებს. დიახ, გაიაფთა მართლაც პრეპარატი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ პენიტენციურ სისტემაში მყოფებისთვის სრულიად უფასოა მკურნალობა სახელმწიფო იხდის, ხოლო ციხის გარეთ, ანუ სამოქალაქო სექტორში მყოფებისთვის 60%-ით გაიაფთა. ეს გაიაფება მოხდა იმის ხარჯზე, რომ მოხდა ძალიან მაღალი დონის მოლაპარაკებები მწარმოებელ კომპანიასთან, ანუ სამთავრობო დონის მოლაპარაკებები
და ვინაიდან იყო ძალიან დიდი შესყიდვა, დიდი ტენდერი ციხისთვის, პარალელურად შეთანხმება იყო ასეთი, რომ ამ ტენდერში გამარჯვებულს 60%-ით უნდა დაეწია ფასი სამოქალაქო სექტორში მყოფებისთვისაც 10,000 ადამიანისთვის. დაახლოებით. კი ბატონო, მე ჩვენ ვიცით, ყველა ხა ძალიან ბევრს საუბრობთ ამაზე და ვიცით რომ გაიაფთა და რომ 60% ძალიან ისე ჟღერს, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, თუ რა კოლოსალურად დიდია თანხა თავისთავად ეს 60%-ით გაიაფება, ალბათ დიდად ვერ მისცემს შეღავაც საზოგადოებას და ამაზე ჩივიან და ეს ზარიც სწორედ ამაზე იყო. ინა მე მინდა რომ თქვენ განაგზოთ ამაზე საუბარი, ოღონდ ზუსტად ერთი წუთი შემდეგ, იმიტომ რომ კიდევ ერთი სმენელია ხაზზე. გისმენთ ბატონო? ალო? დიახ, ბატონო, გისმენთ? გამარჯობათ, მოგესალმებით, ძალიან დიდი პატივისცემით. იცით, ძალიან ბევრი ინფექციებია თბილისში განსაკუთრებით, საქართველოშიც და როდესაც 3 მილიონიანი ქვეყანა და აი ასე მოსახლეობის თითქმის 70% დაავადებულია ვირუსებით და C ჰეპატიტით ძალიან აი ძლიერდება და მძლავრდება ჩვენს ქვეყანაში. უკვე ძალიან საშიშია, თუნდაც კბილის ექიმთან მისვლა. ელემენტარულად რაღაც სამედიცინო პროცედურის ჩატარებაც კი საშიშია, რადგან ქვეყანაში არის ძალიან მძიმე სოციალური ფონი და ხელისუფლება პრევენციულ ზომებს უნდა იღებდეს და უნდა მიმართული იყოს მისი ყველა ესე იგი აი ხელისუფლების ხელმძღვანელობა იქნება თუ ხელისუფლების მონაწილეობა ქვეყნის მართვის საქმეში არ უნდა იყოს დამყარებული პიარზე, არამედ ღონისძიება, ყველაფერი პრევენციული ზომები უნდა იქნეს მიღებული იმისათვის, რომ აი ეს ხარჯები, რასაც ხელისუფლება გამოყოფს, სხვა რამისთვის უნდა იქნეს სამედიცინოზე უფრო მეტი დახარჯული. მაგრამ ამას ხელისუფლება არ აკეთებს. ამიტომ არის ესეთი კატასტროფული მდგომარეობა. ქალაქი არის ძალიან ჩაბინძურებული, არ არსებობა ამ საზოგადოებრივი ტუალეტებისა. უამრავი ადამიანი ნაგავში ეძებს საკვებს, რაც დიდი მადლობა, მართალი ბრძანდებით ეს პრობლემები. ეს ძალიან მოქმედებს უკვე ჩვენზე. მესმის, ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის, რაც თქვენ ჩამოთვალეთ პრობლემები მაპატიეთ რომ შეგაწყვეტეთ, უბრალოდ ცხადია რომ ეს არის პრობლემა და ამაზე ვისაუბრებთ შემდგომ, მაგრამ უბრალოდ ცოტა დრო გაქვს და დღეს მინდა ჰეპატიტზე საუბარი განვაგრძოთ. დიდი მადლობა თქვენი შეკითხვისთვის, მოდი აი სწორედ ჰეპატიტის ნაწილს ჩვენი მსმენელისაც და რაც ასე ვთქვათ, მე მგონია რომ ასევე უკავშირდება იმას, რაზეც უკვე საუბრობდით. კი შემცირდა, მაგრამ რამდენია რეალურად დღეს ეს და რამდენი ადამიანისთვის არის ეს ხელმისაწვდომი? სწორედ როცა ვლაპარაკობთ იმაზე, რომ 60%-ით შემცირდა მკურნალობის კურსის ფასი, ეს არის ძალიან კარგი და ძალიან დიდი თანხა, როცა ვლაპარაკობთ 60%-ზე, მაგრამ სამწუხაროდ რეალობა გვაქვს ძალიან სრულად განსხვავებული. სახელმწიფომ შეისყიდა, ასე ვთქვათ, სახელმწიფომ გვეუბნება, რომ 60%-ამდე დაიწია თანხა, 10,000 კურსი არის ლაპარაკი, რომ სამოქალაქო სექტორში ადამიანებს შეუძლიათ, რომ წავიდნენ და იმკურნალონ. მკურნალობის კურსი არის $4,500 დება დაახლოებით თუ ეწლიანი მკურნალობა უწევს ადამიანს და მისი ნახევარი ანუ 2,000-მდე დაახლოებით თუ 6 თვიან მკურნალობაზე საუბარი. სამწუხაროდ ეს კიდევ დღესობით აი ამ 10,000 პროგრამაში, რომელიც სახელმწიფომ გამოაცხადა, გაწევრიანებული არის, ანუ განცხადება შემოიტანა მხოლოდ 1,300 ადამიანმა და მეტმა არა და დღევანდელი მონაცემებით 500 ადამიანმა დაიწყო მკურნალობა. ძალიან კარგად ვხედავთ თუ რასთან გვაქვს საქმე, რომ თუნდაც ეს 60%-იანი ფასდაკლება, რომელიც ძალიან კარგია, რომელსაც მივესალმებით, რომელიც წინ გადადგმული ნაბიჯია ნამდვილად და თითქოს ყინული გადნა, არ არის საკმარისი. ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენი მოსახლეობის იმდენმა პროცენტმა, რომ რამესაც ნამდვილად ჭირდება მკურნალობა და ამას ჩვენ ყოველდღე ვხვდებით, იმიტომ რომ საქმე გვაქვს ინფიცირებულ ადამიანებთან და მოდიან და მოგმართავენ და გთხოვენ, რომ რამენაირად დავეხმაროთ ამ ადამიანებს, არ აქვს საშუალება, რომ გაიკეთონ დიაგნოსტირება, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირი ჩდება თვითონ სანამ ჩაერთვები ამ დიაგნოსტირება ძვირი ჩდება. ეს პირველი ტესტის 20 ლარია, მაგრამ შემდეგ უკვე ის რაც არის საჭირო, ის არის ძვირია რა. კი, შემდეგი ტესტები, ანუ იმისათვის რომ გაიგო და დაიწყო მკურნალობა, საკმარისი არ არის სწრაფი, ანუ ეგრეთ წოდებული სწრაფი მარტივი ტესტის გაკეთება, ამისთვის საჭირო არის თვისობრივი PCR თვისობრივის გაკეთება, გენოტიპირების გაკეთება, რაოდენობრივის გაკეთება და ამ შემდეგ. ეს საკმაოდ მაღალ თანხებზე არის დაახლოებით
700-800 ლარი გაჩნდა საათ იკეთებდა რომელ ლაბორატორიაში და რომელ დაწესებულებაში. ანუ ესეც ამატებს კიდე უფრო მეტად ემატება იმ ხარჯებს, რაც უნდა გაიღოს პაციენტმა და დღესდღეობით თუ გავითვალისწინებთ თუ რა შემოსავალი აქვს იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენს თანამოქალაქებს, რომლებიც ინფიცირებულები არიან, ეს საკმაოდ ძვირი და ხელმძღვანელი არის მათი უმრავლესობისთვის. ნამდვილად არის. ხსანამ გადავალ იმაზე, რაც არის თქვენი უმთავრესი მოთხოვნა და თუ რამდენად რეალისტურია ეს გულისხმობ იმას, რომ უფასო იყოს საერთოდ მკურნალობა. მანამ ნამდვილად თქვენ ახსენეთ არასამთავრობო ორგანიზაციების როლი, თქვენი როლი და ალბათ ძნელია რომ ეს არ გაიზიარო. ჩვენ აქ ვახსენეთ ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს, თქვენი ორგანიზაციები, ასევე მე არ შემიძლია რომ არ ვახსენო პაატა საბელაშვილი აქ მზიანის შემცირების საქართველოს ქსელის წარმომადგენელი. დღევანდელი დღე რო ახლოვდებოდა ის მიმართავდა სოციალური ქსელებით ყველას რომ კიდევ ერთხელ ვთქვათ მობილიზებული ყოფილიყო და გაგვეგზელებინა ამაზე საუბარი, მათ შორის მიმართავდა ჟურნალისტებს, ჩვენ მოგვმართავდა ასე ვთქვათ მადლიერებითაც არ მახსოვს ეთერი, საიდანაც გამოსულთან არ მოსულიყო გადაცემის რომელიმე თანამშრომელი და არ ეთქვა რომ მას ან მის ოჯახის წევრს ჰეპატიტის პრობლემა აწუხებს, შეგახსენოთ რომ ეს ინფექცია 25 წელია რაც აღმოჩენილიაო და იგი ასე ვთქვათ დიდი მადლობით მოიხსენიებ ჟურნალისტებს, ვინც ვთქვათ მართლაც გვერდით დაუდგა არასამთავრობო ორგანიზაციებს, თუმცა მე აუცილებლად დავაბრუნებ ამ მადლობას, თუ კი ჟურნალისტებს შეგვეძლო რამე გეთქვა, ეს იმიტომ რომ თქვენ საუბრობდით ამაზე. ჩემი შეკითხვა ასეთია, სანამ სმენელს შევთავ, ბუნებრივია რომ სმენელი აქტიურია. ესეც აჩვენებს ცხადია ყოველთვის სიმწვავეს პრობლემის. თქვენ ითხოვთ რომ ეს იყოს უფასო. სახელმწიფო წარმომადგენლები ამბობენ რომ შეუძლებელია რომ ეს იყოს უფასო. აი ამაზე პასუხი გვაქვს, თუმცა თქვენ ამისთვის იბრძვით. ეს კამპანიაც ამას ეძღვნება არა. თავს მიქნებენ ძვირფას რადიოს მშენებლო ჩვენი სტუმრები, ვინც ვერ ხედავს. მანამდე მე მინდა სმენელს ვთხოვო რომ შეკითხვა დასვას. თქვენ ეთერში ხართ, გისმენთ? თუ შეიძლება ჩაუწიეთ თქვენს რადიო მიმღებს და უფრო კარგად გავიგონებთ. დიახ, აი ეხა ისმის კარგად. დიახ, გისმენთ. ძალიან საჭირო კი არა ეს როიტან ქვეყნის გენოციდი რო არის დიდი ხანი დაგეგმილი და ამაზე პასუხს არავინ არ გასცემს. შავკანიანებში რამდენი უნდა მოხდეს და მათ შორის რეგიონებს რო ფეხებით და რო იკიდებს ყველა. იკითხებით დღეს აი ეს გულის გამხეთქავი უფროა კიდე იმ დაავადებისა, რომელიც სარეცელთან არის მიჯაჭვული და იმასაც თავის კი ისწავლის ყიდის საშუალებას არ აქვს. აღწერილია თუ არა რამდენი უნდა მოკვდეს, ის შავი ჭირი უნდა გამეორდეს, რომელიც აი 1 საუკუნის წინათ რო იყო და ხალხი რო გაწყდა. ჩვენ ქვეყანა გვაქვს? იქნება გითხრათ რომ ეს სიკვდილი მაინც ისედაც ელოდება ხალხიდან, ნუ გაუწევთ რეკომენდაციას აი ასეთ იმაზე, რომ ვიღაცა უნდა გამოარჩიონ, რომელიც უნდა მოარჩინონ. დიდი მადლობა ქალბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მტკივნეულ და საჭირო როტოს თემაში ხო ქალბატონი. ვინ მონაწილეობს პროგრამაში, რა კრიტერიუმით ხდება შერჩევა ამ პროგრამაში მონაწილეობისთვის? ამას აუცილებლად უნდა უპასუხოთ ამას და იმას, რამდენად მიღწევადია რომ უფასო იყოს, იმიტომ რომ ალბათ ასეთი ტიპის ქალბატონები, ვინც ახლა დარეკა, ალბათ ამ ოჯახს არ შეუძლია რომ ის 60%-ის ფასდაკლებითაც კი იმკურნალოს. ზუსტად ერთი წამით რეკლამა ითხოვს თავისას და გავაგზავნოთ. რეკლამა აშვიცა და 4-ზე. უყურე სპორტულ ღონისძიებებს Silk TV-ში და არ გამოტოვო არც ერთი საინტერესო მომენტი. ჩაერთე დღესვე და მიიღე ერთი თვის სააბონენტო საჩუქრად. დარეკე და დარეგისტრირდი 200-100. თქვენ უსმენთ რეკლამას აშვიცა და 4-ზე. თუ გსურთ რეკლამა აშვიცა და 4-ზე, დარეგეთ 2-31-25-25. ჯობრუნდებით პირდაპირ ეთერში, ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და არაფრით არ შეგვიძლია რომ ესეული კითხვა პასუხგაუცემელი დავუტოვოთ, ამიტომ გისმენთ თუ შეიძლება. რაც შეეხება ჩართვის კრიტერიუმებზე, სამწუხარო რეალობა ისევ ვიმეორებთ, ინამაც აღნიშნა რომ ფასი ისევ ძალიან დიდია, ამიტომ მთავარი პრობლემა ისევ და ისევ რჩება ფასი, მაგრამ თუ ამ 60%-ით შემცირებული ფასის გადახდა შეუძლია პაციენტს და ყიდვა ამ პრეპარატის,
მაშინ ჩართვა პრობლემა არ არის თუ მას აქვს გამართული დოკუმენტაცია ექიმის მიერ გაცემული და დამტკიცებულია საჭიროება და კიდე ერთი პრობლემა რის გამოც ხშირად კომისია უარს ეუბნება პაციენტებს ჩართვაზე არის ის რომ ზოგიერთ შემთხვევაში სამწუხაროდ ამ პრეპარატის დანიშვნა არ შეიძლება გვერდითი მოვლენების გამო. ამიტომ ზოგიერთმა პაციენტმა უარი მიიღო და ხშირად ეს უკმაყოფილების მიზეზია, მაგრამ ეს ზუსტად მათთვის ვეკეთდება, იმიტომ რომ ზოგ პაციენტს არ შეუძლია ამ ინტერფერონის გაკეთება, იმიტომ რომ შესაძლოა განვითარდეს სერიოზული გვერდითი მოვლენები. კეთილი, მაგრამ აი მათ ვისაც არ შეუძლია. ანუ თქვათ, ესე იგი, რამდენი უნდა გადაიხადოს, რო ჩაერთოს? დაახლოებით $2500-დან $4500-მდე ჩდება პრეპარატი, რაც ნამდვილად ძალიან ბევრია. ამიტომაც არ ჩაერთვენ ალბათ, ხო? თუ შევადარებთ ამ ციფრებს, ჩვენ ვხედავთ, რომ ჩართული გაცილებით ცოტა თუ თქვენ ბრძანებთ, რომ ჩართვა თავისუფლად შეუძლია ყველას, ვინც მიმართავს, ეს იმას ნიშნავს, რომ ხალხს ამის გადაჭრა. ნამდვილად ამას ნიშნავს და სწორედ ამაზეა ხო მთელი საუბარი, რომ რაღაც მოსახლეობის ერთი ნაწილისთვის მაინც სოციალურად დაუცველებისთვის მაინც გახდეს სრულიად უფასო, იმიტომ რომ რეალობამ დაგვანახა, რომ ეს ფასი ძალიან მაღალია ბევრისთვის. მე დავამატებდი და რა შეიძლება რომ გაკეთდეს. მუდმივად მივდივართ იმ პრობლემამდე, რომ ადამიანებს არ აქვს საშუალება რომ იმკურნალონ და გადაეჩინოს სიცოცხლე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის. არსებობს მაგალითები სხვადასხვა ქვეყნების, რომლებმაც მიაღწიეს ფაზაკლებას, ხო? ეს ახალ პრეპარატებზეა ძალიან ბევრი საუბრობთ უკვე ახალ პრეპარატებზე, ახალი თაობის პრეპარატებზე, რომლებიც შემოვიდა ბაზარზე და უკვე გამოიცადა. მაგალითად ეგვიპტის მაგალითზე ის პრეპარატი, რომელიც დღესდღეობით ევროპაში €60,000 და ამერიკაში $80,000 ჩდება, ეგვიპტემ $900 მოახდინა მის შესყიდვა მწარმოებელი კომპანიისგან. ჩვენ ვცდილობთ, რომ სახელმწიფოსთან ერთად, ანუ სახელმწიფოს დავეხმაროთ იმაში, რომ მოახდინოს რაღაცა მსგავსი ტიპის მოლაპარაკებების წარმოება აი ამ მწარმოებლებთან, რომლებიც შეიძლება წამოვიდნენ იმაზე, რომ ესეთი გავრცელების ქვეყანაში შეიძლება რაღაც დათმობებზე წამოვიდნენ ადამიანები და მოკლედ შანსი არის. ანუ რო ვიბრძოლოთ, შეიძლება მივაღწიოთ, რომ გაიარდეს ერთი წამი. მთავრდება გადაცემა. მთავრია იყოს სახელმწიფო და პოლიტიკური ნება და მე დიდი მადლობა. ნება, ამით დავამთავროთ დღევანდელი გადაცემა. ეთერში იყო რადიო თავისუფლების პროგრამა დღეს დილით. ძალიან საინტერესო სტუმრები გვყავდა, ინა ინარიძე და მაია ბუწაშვილი. გადაცემას მარინა ვაშახმაძე უძღვებოდა, ნონა მჭედლიშვილთან ერთად ხმის რეჟისორი კი გოჩა ლეჟავა გახდათ.